გამარჯობა. დღეს ისე როგორც არასდროს, განსაკუთრებით მომავალი ორი კვირის განმავლობაში ჩვენ აუცილებლად გვჭირდება სოციალური დისტანციის დაცვა. გარჩის სახლში გაუფრთხილდი საკუთარ და სხვის სიცოცხლეს. Ამ მომაკვდინებელი პანდემიის ერთადერთი მაღალეფექტური პრევენცია ეს არის სოციალური იზოლაცია. ნებისმიერი ხანმხრავლობა ნიშნავს მომატებულ ინფექციას და მომატებულ სიკვდილიანობას. ამიტომ ცოტა ხანი თავი შევიკავ და არ წავიდეთ ეკლესიაში. ამით რელიგიას, ეკლესიას თუ რწმენას არაფერი დააკლება, თუმცა გადაარჩენ სიცოცხლეს. მოგიწოდებთ. პირველად ვაკეთებ ამ ტიპის განცხადებას. Ну წავალთ ეკლესიებში. Ну შევიკრიბებით. გვაპატიებს ამას ღმერთი, იმიტომ რომ მეტი ქართველი გადარჩება. არ მიმართავ საქართველოს მოსახლეობას, არამედ მიმართავ ქვეყანაში ეპიდემიურ სიტუაციაზე მთავარ პასუხისმგებელ საქართველოს მთავრობას. შეკრების შესახებ წესი გავრცელეთ ყველაზე, მათ შორის საპატრიარქოს წარმომადგენლებსა და მრევლს. არ არის ადვილი სიტუაცია, არის ძალიან რთული და ძალიან არაპროგნოზირებადი სიტუაცია. საერთოდ ქართველებს გვაქვს ეს წესი, რომ რაღაცა სანამ ჩვენ არ დაგვემართება, მანამდე არ გჯერა საერთოდ არაფრის. უნდა დავცილდეთ ერთმანეთს, რომ გადავრჩეთ. ალბათ სიმართლე გითხრათ, ვერ წარმოუდგენიათ ადამიანებს რა ხდება ჩვენ რეანიმაციაში. არ მინდოდა ამ სიტყვის მომაგავ, როგორ იხჩობიან ადამიანები, იმიტომ რომ ერთმანეთს არ გაუფრთხილენ ოჯახის წევრები. მე არ მივდივარ ეკლესიაში, ხონ და არა იმიტომ რომ ღმერთის არ მჯერან, რწმენა არ მაქვს. Убралот ехла истро, а ро ყველა ადამიანი გავფრთხილდეთ ერთმანეთის ჯანმრთელობას და ერთმანეთის სიცოცხლეს. გავიგოთ ეს, რომ ჩვენ გარშემო არიან ადამიანები, ინფიცირებულები, რომლებაც არ იციან, რომ არიან ინფიცირებულები. ისინი მოვლენ თქვენთან სტუმრად და თქვენ გაგხდიან ყველას ავად. ისინი მივლენ ეკლესიაში და გაგხდიან იქ ყველას ავად. გავიგოთ ეს. გაიგეთ ხალხო. ჩვენ სხვა გზა არ აქვს. თუ არ დავრჩებით სახლში, ჩვენ ვერ გადავრჩებით. ჩვენ გვექნება უდიდესი მსხვერპლი. ღმერთის სიყვარული ყველაზე კარგად, სწორედ მოყვასის სიყვარულში გამოიხატება. ხო და თუ გიყვარს ღმერთი, გიყვარდეს მოყვასი, იზრუნე მასზე, დარჩი სახლში, დაიცავი საკუთარ და შენი მოყვასის ჯანმრთელობა. უნდა მოვითმინოთ, უნდა ვილოცოთ სახლში, უნდა შევძლოთ და ნაკლებად ვიდგეთ სოფლის თუ ქალაქის ბირჟებზე. დღეს იმაზე მეტად გვჭირდება ერთმანეთის თანადგომა, როგორც არასდროს. დღეს უნდა ვფიქროთ არა მხოლოდ ჩვენზე, არამედ ჩვენს გარშემო მყოფებზეც. ამიტომ გთხოვთ, მაქსიმალურად მოვარიდოთ თავის საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებს. Ну წახვალ ეკლესიაში, გიყვარდეს მოყვასი შენი. მეგობრებო, გთხოვთ, ну წახვალთ ეკლესიაში, დარჩით სახლში, იმიტომ რომ სასწორზე დგას არც მეტი არც ნაკლები ჩემი, თქვენი, ჩვენი და ზოგადად მოსახლეობის სიცოცხლე. მე ვრჩები სახლში. ჩვენთვის. დაუჯერეთ ექიმების რჩევას. სამწუხაროდ ვერ გაუმკლავდებით ეპიდემიის აფეთქებას და უკეთესი იქნება რომ მოუთხილოთ ერთმანეთს. Ну ჩაყრის წყალში ექიმების თავდადებულ შრომას და ახამდე მიღწეულ შედეგებს. ცოტა ხანში, სამკვირაში, საქართველოში საშინელებას დავატრიალებთ. თუ ეს არ გავითავისეთ სულყელად. კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ სულყელად. დარჩით სახლში. დარჩით სახლში. არ წახვიდეთ არსად.